სახლში ჩატარდა 3 და 8 მარტისადმი მიწვნილი ღონისძიება. ჩვენი პატარები შეეცადნენ ლექსით, სიმღერით თუ ცეკვით მოფერებოდნენ საკუთარ დედებს, ბებიებს, დებს, ყველა ქალბატონებს, გოგონებს. შევეცადე დედისთვის და ქალებისთვის გამელამაზებინა ეს დღე და ვფიქრობ, რომ ნამდვილად ხშირად უნდა ტარდებოდეს. Да, нам делать самое главное, вот где он делит гай. Да, первые проблемы бегу, когда я сид боти рагат, залег мог купили бы вот дрес, мог бы перенести, не дам чего-нибудь большего. Чего-нибудь с рулет, сакартолос, дедепс, да бегу.